პირველკლასელთა ასაკი 5-ის ნაცვლად სავარაუდოდ ისევ 6 წლით განისაზღვრება. შესაბამისი რეკომენდაცია განათლებისა და მეცნიერების სამინისტროში შეიმუშავეს. განათლების სამინისტროს ინიციატივის თანახმად სასკოლო ასაკის მქონედ მიჩნეული იქნებიან ბავშვები, რომლებსაც 6 წელი 2014 წლის 31 დეკემბრის ჩათვლით შეუსრულდებათ. 2014-15 სასწავლო წელი კი გარდამავალი პერიოდი იქნება. 2015 წლიდან კი პირველ კლასში მხოლოდ 6 წლის ასაკის ბავშვები დაიშვებიან. მშობლები ინიციატივას დადებითად აფასებენ, თუმცა ნაწილი ფიქრობს, რომ ერთწლიანი სხვაობა მნიშვნელოვნად არაფერს არ შეცვლის და პედაგოგებისგან, რადგან მათი აზრით 5 და 6 წლის მოსწავლეების აღზრდა ერთნაირ ძალისხმევასა და პასუხისმგებლობას მოითხოვს. განათლების ექსპერტი თამარ მოსიშვილი კი სიახლეს დადებითად აფასებს და ამბობს, რომ განათლების სამინისტროს 5 წლის ასაკისათვის მისაღები სასწავლო პროგრამა არ გააჩნია. ასევე სკოლებში არ არსებობს საჭირო ინვენტარიც. შესაბამისად, ეროვნული სასწავლო გეგმა აგებულია სწორედ ამ ასაკობრივი კატეგორიის ბავშვისთვის. ხოლო 5 წლის ასაკის მქონე ბავშვისთვის ჩვენი ეროვნული სასწავლო გეგმა არ არის აგებული. არ შეესაბამება. მისახედი განსაკუთრებით საყურადღებო დაწყებითის მოსწავლეები ყოველთვის არის. თუმცა კიდევ ვამბობ, რომ მე ძალიან დიდი სურვილი მქონდა 5 წლის ბავშვები შესულიყვნენ სკოლაში. 18 წელი სკოლაში ეს ძალიან ბევრი არის. მე ასე ვფიქრობ, მაგრამ სხვები სხვაგვარად ამტკიცებენ. ჩემი აზრით 6 წლის უნდა შეიყვანოს მშობლებმა. ჩვენ თუ ადრე შეგვყავდა 7 წლის და ბავშვი უკვე მზად იყო იმისთვის, რომ იცოდა რომ ის სკოლაში მიდიოდა, ნამდვილად შესაძლებელი იყო რომ შესულიყო 6 წლის და ჩემი აზრით რომ ხედავ ქუჩაში პატარა ბავშვებს რომ მიდიან, აი 5 წლის ბავშვები, არა, თავი ზურჩან და ვერ ზიდულობს ბავშვი. და ჩემთვის მაგალითად მიუღებელია 5 წლის ბავშვი სკოლაში შევიდეს.